კომპანიებისთვის, რომლებიც საერთაშორისო კონტროლირებულ ოპერაციებს ასრულებენ, საგადასახადო მიმართულებით სიახლეებია. კერძოდ იმ საწარმოებმა, რომლებიც უცხოელ პარტნიორებთან, ურთიერთდამოკიდებულ პირებთან, ანდა შეღავათიანი დაბეგვრის მქონე ქვეყნის, ოფშორის რეზიდენტ პირთან ოპერაციებს ახორციელებენ, საგადასახადო ორგანოს შესაბამისი ინფორმაცია ყოველწლიურად უნდა წარუდგინონ. მოგების გადასახადის დეკლარაციაში ინფორმაციის ასახვის ვალდებულება იმ შემთხვევაში ჩნდება, თუ კი წინა საგადასახადო წელს შესრულებული მსგავსი ოპერაციების მოცულობა 500,000 ლარს აღემატებოდა. ასეთ ოპერაციებში შედის მაგალითად საქონლის ყიდვა-გაყიდვა, მომსახურების მიღება-გაწევა, როიალტის მიღება ან გადახდა. შესაბამისი ცვლილება ფინანსთა მინისტრის ბრძანების საფუძველზე 24 თებერვალს ამოქმედდა და ის ვრცელდება 2025 წლის და მის შემდგომ საანგარიშო პერიოდზე წარსადგენ ინფორმაციაზე. თუ გადამხდელი წერს, რომ 10 მილიონი საქონელი აქვს შეძენილი მისი მშობელი უცხოური დედა კომპანიისგან ან ოფშორული კომპანიისგან და ის იძახის, რომ მე არ მაქვს დოკუმენტაცია, ეს ფაქტობრივად ავტომატურად ხდება შესწავლის საგანის შემოსავლების სამსახურში და თუ სიტყვაზე 7 მილიონი იქნება საბაზრო ფასი, 3 მილიონი ეგრევე დაიბეგრება მოგების გადასახადით, ანუ 15%-ით. საგადასახადო მიმართულების მენეჯერები ასევე განმარტავენ, რომ საერთაშორისო კონტროლირებულ ოპერაციებზე ანგარიშგების წარდგენა სხვადასხვა ქვეყნებში მოქმედი გავრცელებული პრაქტიკაა. თუმცა სპეციალისტების ნაწილის შეფასებითვე, შესაბამის ბრძანებაში შესული დებულებების ნაწილი ბუნდოვანი და ორაზროვანია, რაც ბიზნესში გაურკვევლობას იწვევს. რატომღაც აი ჩემთვის გაუგებარია ამ ბრძანებაში ცვლილებას გულისხმობ, ხო? არის მაგალითი, სადაც საუბარი არის 2024 წელზე. და მაგალითის მიხედვით, რატომღაც 2024 წლის სესხები თუ სხვა კონტროლირებული ოპერაციები უნდა ასახოსო ამ მოგების დეკლარაციაში. არა და გასაგებად იკითხება, რომ ეს ცვლილება 25-დან შედის ძალაში და თუ 25-დან შედის ძალაში 24-ის ინფორმაცია როგორ უნდა წარვადგინოთ. საერთაშორისო კონტროლირებული ოპერაციების შესახებ ახალი ვალდებულება 2025 წლის და მის შემდგომ საანგარიშო პერიოდზე წარსადგენ ინფორმაციაზე ვრცელდება. შესაბამისად, კომპანიებმა, რომლებიც მიმდინარე წლის მარტში მოგების გადასახადის დეკლარაციას წარადგენენ, აღნიშნული ვალდებულება უნდა შეასრულონ.